Vertigo büdürbe abkaz eç. Cari era kos. Cari ikora, guardia iko, kitovani iko, mis metauri. Kitovani, dres ez get koda, hual meoresit koda. Magram, iz cari ki ujere damas, iz guardia. Guardia ho gaudia gam sakurdias. Islam, მე ჩემთვის ვფიქრობდი, თუ კი გამსახურდიას გაუდგა, რატო ფიქრობენ შენ არ გაგიდგება. Და ამიტომ უფრო მეტად ჯაბასი მე მქონდა სიმართლე გეთრათ. კიტოვანის რეპუტაციას ეჩქვეშ არამარტო ქვეყნის მეთაური, არამედ მოხალისეებიც აყენებენ. ომში ჯაბაიოსელიანი მამაცობისა და თავდადების მაგალითს პირადად აძლევს ახალგაზრდებს. მართალი აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყების წინააღმდეგი იყო. Მაგრამ როცა ომი მაინც დაიწყო, პირველივე წუთიდან ბრძოლის ველზე თავის ერთადერთ ვაჟთან ერთად გამოვიდა. ტანკი და რამე ხოერ შემოვიდა, თუ შემოვიდა ტანკი, აგერა ვარ ჩვენ სულ და ტანკი რა უნდა გააკეთოს.